ჭექდა და ქუხდა ქართველთა სამეფო სახელი განთქმული, წრები საკუთარ ჩრდილებად მიწაზე ყავდა გართხმული. ინდოეთამდე აღწევდა თამარ მზექალის დიდება, ტახტზე 20 წლის ავიდა და სიბერემდე სიმეფა, როცა სიკვდილის სარეცელს ესვენა ღონე მიხდილი და როცა გრილგვინს დაცევდა კარზე მომხდარი სიკვდილი, როცა თავს ვეღარ იღებდა, როცა ძალღონე წაერთო ჩურჩულით უთხრა სპასალარს, ორმოყმეს დამიძახეთო მომიყვანეთო მოყმენი, ჩემი ერთგულნი მარადო მაგ საიდუმლო სათქმელი და იმათ მინდა გავანდო თქვა და ჩამქრალი თვალების შუბლზე შეანთო სპასალარს, წადიო ხელით ანიშნა სიტყვის თქმა აღარაცალა, ჩაფიქრებული გასილდა სასახლეს მხედართ მთავარი, დავერ გაეგო ორმოყმეს რისთვის იხმობდა თამარი, მეფე-ქალს ქართველ დიდებას კლავებში ღონე წაერთო, ყდებოდა მეფე-მეფეთა სამშობლო ზარღვის საერთო, ყდებოდა გვირგვინოსანი გლოვდა მძლავრი სამეფო, კარის გაღებას უცდიდა თვალები დედა ლომისა, სიკვდილს კი არა ჩიოდა, წუხდა უღონოდ რომ იწვა ამ დროს, გაიღო კარები დამწუხრებული დარბაზის, მომაკვდავისკენ დაიძრა ორი ლომკაცი ლამაზი, ნელ-ნელა მოიხეოდნენ შეხვას როლაში სრაფები, შვენოდათ შავი ულვაში გადარაზული წარბები, ძმები არ იყვნენ, ძმებს გავდნენ ვაჟები მხრებგანიერი, ტრებს შიშით მიწა საჭმეოდა მარტო იმათიერი, მიუახლოვდნენ მომაკვდავს გაჩერდნენ დამუხლებულნი, სურთ მობძავ მეფის ბრძანებას უცდიდნენ დამწუხრებულნი, უცდიდნენ მეფის ბრძანებას, წელნოხზე დაჩოქილები, თავს გაწირავდნენ ფიცისთვის ლაშქარში გამოზდილები. დააიღონე მიხდილმა, თამარმა მოყმეთ შეხედა, კეთილ იყოსო დღეს ჩვენი, უკანასკნელი შეხვედრა დამარხეთ, არავინ იცოდეს ჩემი საფლავი სად არის, დაე ვერავინ გაიგოს სადა მარხია თამარი, ქალი ვარ, მაგრამ ამ ქვეყნად მტერი მყავს ეგზო მრავალი, ქალი ვარ, მინდა მიწაში წამყვეს ესმინდა ნამუსი, უსიტყვოდ დამასაფლავეთ ჩემს სათაყვანო მამულში, არ მინდა ქვაზე ჩუქურთმა, საფლავი არ ვინ იცოდეს თორე მომხდარი თათარი, ჩემ ჩონცხსას არ შეიცოდებს მომხდარი თურქი და სპარსი, საფლავს აიკლებს წაბილწავს, ცოდვის ცეცხლს წაუკიდემენ სამშობლოს ზეცას დამიწას. ეს თქვა თამარმა დაფართო, შავი თვალები დახუჭა, სიკვდილის ბევრჯერ მძლეველი დღეს სიკვდილს ვეღარ გადურჩა, ვაშკაცებს სრემლით აესოთ, ცეცხლის მქვეველი თვალები მათ სისხლით შუბლზე ეწერათ, თამარის დანაბარები 9 დღე იტირეს ხედარი, დიდებულ თამარ მეფისა მე-9 საათამდე აღწევდა, გლოვა და ზარი ქვეყნისა და უპირკუბო ჩამოწვა დღე ცხედრის წასვენებისა, 9 კუბო გამოასვენეს, ხელით წაიღეს 9 მხარეს, შავმოვლებული დროშები ხელის კანკალით დახარეს, 9 მხარეს ხალხი დიოდა, 9 მთაზე გადამავალი და არ იცოდა არავინ, მაინც რომელში ესვენა მეფეთა მეფე თამარი, ანდერს მომაკვდავ მეფისას ვინ გაიგებდა აბავი, ორმოყმის გარდა არავინ იცოდა იგი ამბავი, იმ ორმა ხალხის მარულად თაში გათხარა სამარი, მათ უმსახურეს ღირსეულს მათ დაიტირეს თამარი, მათ უმსახურეს ღირსეულს ამოუყვანეს ქვითკირი, შეგინდებისას ცას რავდა ქართველ ლომების ქვითინი, დამარხეს სადაც მთისპირას, წყაროს ჩუხჩუხი გაისმის სადაც, გულუხვად მაისობს ჭრელყვავილება მაისი, დამარხეს, მერე ბილიკით დაეშვნენ თურმე თავქვეზე, წყაროსთან შედგნენ დაცივი, წყალი ისხურეს სახეზე, მიწა ნათხარი ხანჯლები ტიტველა ქვებზე გალესეს, მერე წამოდგნენ ერთმანეთს, გადაეხვივნენ, ჯერ გადაკოცნეს, და მერე სამშობლოს მიწას ემთხვივნენ, წამოდგნენ, დალომებული ვაჟები ამბობენ, თურმე ერთმანეთს გულებში ჩაჰკრეს ხანჯლები, იმ მოჩუხჩუხეთ წყაროსთავს, სისხლი დაღვარეს ალალი, რომ ქვეყნად ვერ ვის გაეგო, სადა მარხია თამარი, ჩვენ დიდ წინაპრებს